Ლევსის გადარჩენილი ათობის შემოსავალზე ძალიან საინტერესო თამაში. Ძალიან ლამაზია მართლაც ატმოსფერო სპორტის სასახლეში და მოდი მადლობა გადაუხადოთ თბილისის დინამოს ერთ გულკომაგებს გლადიატორებს რომლებმაც შეძლეს და გარკვეულწილად ევროპაბეთის მხარდაჭერით გულშემატკივრება ნამდვილად სიამოვნებით და ძალიან მაგარია კარიმა პრაქტიკულად სასწაულით დაასრულა პირველი მეოთხედი 24-15 გულიან უპირატესო სუპერლიგაში არამედ ზოგადად ესეთი მომენტები დაატრიალდა შემდეგ და ზუსტად სუფთად ჩასვა ლამარკარი